მათ აქ ერთი თვისება აქვს, ვინც ასე ცხოვრობს, რომ თავის მიერ გამოფრქვეულ ნეგატივზე არ ვერ იმახსოვრებენ, ეს ეგეთ წესი ფსიქიკის დამახასიათებელია და სხვა რომ მასზე დაუშვათ რეაგირებს, იმას აბრალებენ ნეგატივს. ეს არის კლასიკური მოქმედების, ანუ პროვოცირებას თვითონ ახდენენ და მერე როდესაც ღებულობენ პასუხს, მოპასუხე ადამიანს ადანაშაულებენ. ხო, აი ხა მაგალითად რაზე, ხო, რა ზუსტი რა მეთქი რა, დღეს აი ხო საპატრიარქოს ამბები ხო მიდის რა და ეხა რაღაცაზე რომ აი მამა აი ამ მეუფეების ამ გამოსვლაზე და რაღაცაზე ადამიანს ხო ეშლება ნერვები რა. ელემენტი კომენტარს წერს რომ რაღაცა და რა და რაღაც შიოს მეუფე შიოსთან მიდის ეს ხარდაჭერა და რაღაცა და შეიძლება რაღაცა თქვას რომ აი სატანის მოციქულო ან რაღაცა თქვას და ეგ არის ქრისტიანობა? ეგ მაგარი იციან. ე შენ ახარ ქრისტიანი მაგას რო წერ? არ და თვითონ უარ ეს. ანუ რატო არ მომიშვირე ლოყაო? მე გირყავ და შენ ლოყა მომიშვირეო, აი.